მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა და თქვენთვის გაიშლება ეს ოქროს ტარო და მოგაწოდებთ დღის სამი არკანის ინფორმაციას. აი თქვენთვის გაიშლება ეს ბრწყინვალე ულამაზესი ტარო და თქვენ გეცოდინებათ დღის სამი არკანი. რამდენად წარმატებული იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის სხვადასხვა სფეროში: კარიერა, პირადული, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი. ვნახოთ აბა, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. შევხედოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. პირველი თემა. ეს არის როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ერთი, ორი, სამი. დანარჩენი ავიღოთ. ერთი, ორი და სამი. როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში? გინდათ გაჩვენოთ? კარგით, ნახეთ. დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? ეს ზოგადად დღევანდელი დღე როგორი იქნება და ამის მერე უკვე შევეკითხებით ცალკეულ სფეროებში, როგორი იქნება დღევანდელი დღე. ნახეთ, როგორი იქნება დღევანდელი დღე ზოგადად ყველასთვის, ყველასთან მიმართებაში. ანუ პოზიტიური ასპექტები უფრო მძლავრობს, გესმით ხომ? პოზიტიური ასპექტები, როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე ენერგია, მხნეობა, მხარდაჭერა გულშემატკივრების მხრიდან. აი აქ ამოდის კიდევ თასების მეფე, რომელიც არის მგრძნობიარე, ემოციური, ჭკვიანი, კომპეტენტური, წარმატებული, მაგრამ ჭარბობს უფრო ემოციები, შეყვარებული ასევე. მოდით ნახოთ, ხო, ცალკეულ სფეროებში როგორი დღე გელოდებათ თქვენ. ესე ზოგადად აი ესეთი პასუხი იქნება. ასეთი პასუხი აქვს დღევანდელი დღე, როგორიც იქნება ზოგადად. ეხლა ნახოთ ცალკეულ ასპექტებში: ჯანმრთელობა, კარიერა, ფინანსები, პირადული, ჩანაფიქრი. პირველი, პირადული, ნახოთ აბა, დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენს პირადულ საკითხებთან მიმართებაში. აბა, რამდენად მოგემართებათ ხელი და ასე შემდეგ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ერთი, ორი და სამი. და ვიდეოსაც ასე ერქმევა სამი არკანის ინფორმაცია. ნახოთ აბა, სამი არკანი, როგორ პირადული, პირადი საკითხები. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი პერიოდი თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენ ორნი ჩანხართ, შეიძლება ეხლანდელი პარტნიორი ან ახალი შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ძველი რაღაცა მთავრდება. რაღაცა მტკივნეული დასასრული ჩანს, ძალიან მტკივნეული. აი გული რო გეტკინებათ, სული რო გეტკინებათ, რაღაც აი ისეთი. ეს მიდის წარსულში. ამის მერე უკვე მოდის, ნახეთ, აი ესეთი ბრწყინვალე ადამიანი, ბრწყინვალე პიროვნება მოიჩქარის. ან შეიძლება ეს იყოს რაღაცა ბრწყინვალე, ძალიან კარგი ურთიერთობა გელოდებათ, გესმით? ახლო მომავლიდან მოდის კარგი ურთიერთობა, ბედნიერად იგრძნობს თავს. ნახეთ, ჩანს თქვენ ერთად.
აქ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. აი ეს ამ ურთიერთობაზე ვიტყოდი იმას, რომ ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს. ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნება იქნება თქვენი ძალიან კარგი მეგობარი. აი როიტყვიან თქვენი დარდის გამზიარებელი, მომსმენი, გულთან მიმტანი და თქვენც ასევე. ეს პიროვნება იქნება თქვენი ერთგული მეგობარი. სულით, აი ხორცით დაკავშირებული ხართ თქვენ, იქნებით ეს მოდის მომავლიდან. ანუ ესე იგი საუბრობთ დღის სამი არკანი. დღევანდელი დღის გადასახედიდან რაც მოხდება, შეიძლება დღევანდელ დღესაც იყოს, აი ეს რაღაცა ნიშნები, მინიშნებები, შეიძლება ეს პიროვნება უკვე არსებობს თქვენს გვერდით. გესმით? ეს პიროვნება შეიძლება არსებობს გვერდით და თქვენ გენიშნებათ ეს, რომ აი ასეთი პიროვნება არის თქვენს გვერდით. მოკლედ აქ ჩანხართ თქვენ ორი და სხვათაშორის პერსპექტივაც არის თქვენი ხანგრძლივი ერთად ყოფნის და არ არის გამორიცხული რომ დაოჯახებათ. მოდით ნახოთ, ჩავეკითხოთ ხო? ჩავეკითხოთ აბა. დაოჯახებასთან დაკავშირებით ჩავეკითხოთ. ამ პიროვნებასთან თქვენი დაოჯახება გაშლა ეხება როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. უახლოეს პერიოდში თქვენი დაოჯახება არ ჩანს, მაგრამ ურთიერთობა გრძელდება, ურთიერთობა იქნება ძალიან კარგი, მშვიდობიანი და ну, висац დაინტერესდება ეს თემა პერსონალურად, მაშინ პერსონალურად გავშალოთ. მაგრამ ამ ეტაპზე ამ ურთიერთობაში არ ჩანს, აი უახლოეს პერიოდში დაოჯახება და ასეთი რაღაცა. უბრალოდ კარგი ურთიერთობა ჩანს. ეს რაც შეეხება დღის სამი არკანი პირად საკითხებთან დაკავშირებით. აი დღის სამი არკანის პირად საკითხებთან დაკავშირებით ეს შემიძლია გაჩვენოთ. ძალიან კარგი ურთიერთობა აი ბედნიერად იგრძნობთ თავს და მოიჩქარის აი ეს სიტუაცია თქვენკენ, სადაც თქვენ იგრძნობთ ძალიან კარგად თავს. აი პირდაპირ იტყვით, რომ რა კარგია, რომ ის ძველი ურთიერთობა დამთავრდა და გავიცანი ასეთი საუკეთესო ადამიანი. შემდეგი თემა, ეს არის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ნახოთ აბა. აი ესე. ნახოთ, დღის სამი არკანი კარიერა, ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით. 1 2 და 3. ნახოთ აბა, დღის ინფორმაცია. შეიძლება ეს ინფორმაცია ყველაფერი დღეს არ ასრულდეს, მაგრამ იქნება რაღაცა ნიშნები დღევანდელ დღეს სამომავლოდ. ანუ დღის ინფორმაცია და ცოტა მეტიც. აბა ნახოთ. აი ნახეთ, შემოთავაზება იქნება კარიერა, ფინანსები, ბიზნესში. და სხვათაშორის კარგი შემოთავაზება, ამას არ უნდა ბევრი დაფიქრება, იმიტომ რომ ამის მერე ჩანხართ თქვენ გაძლიერებული, ამოვიდა ფინანსური მონეტების მეფე, ჩანხართ კარგად გაძლიერებული, აი ამ ნიადაგზე. და მინდა გითხრათ, რომ ეს იმდენად კარგი წარმატება იქნება და კარგი საქმე იქნება, რომ შეიძლება გამოიწვიოს თქვენი რაღაცა ხიბლში ჩავარდნა. ამიტომ გაწონასწორდით, შეინარჩუნეთ სამყაროს აი ეს ოქროს შუალედი, იყავით ქველმოქმედი, აკეთეთ მეტი სიკეთე და სამყაროს უთხარით. სამყაროს ვალი გადახდილი მაქვს ყოველი აი ამ ქველმოქმედების განხორციელების დროს. როცა სიკეთეს გაიღებთ, ყოველთვის წარმოთქვით აი ეს სიტყვები: სამყაროს ვალი გასტუმრებული მაქვს, იმიტომ რომ სამყარო თქვენ გიგზავნით ძალიან დიდ მადლს და ამისთვის საჭირო რომ ეს მადლიერება გამოხატოთ აი ესეთნაირად მატერიალურად ან სიტყვიერად. ნუ როცა ფინანსურად თქვენ გამართული იქნებით, მაშინ ფინანსურადვე უნდა გადაიხადოთ ეს აი რაღაცა ესეთი
სიკეთე, ასე ვთქვათ. ხო, ძალიან კარგი გამართლება ჩანს, კიდევ ერთხელ დაგანახეთ აი ამ არკანს. დღის სამი არკანიდან ამოვიღე აი ეს არკანი. ეს არის მონეტების მეფე, ძალიან კარგი გამართლება გიჩანთ. ანუ რისი თქმა მინდა, აი ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. შანსი შემოთავაზება, არ გაგეპაროთ აი ეს შანსი. ყურადღებით იყავით. შეიძლება სიზარმაცემ წამოიწიოს წინაპლანზე, მაგრამ აი ეს სიზარმაცე რამენაირად დათრგუნეთ, იმიტომ რომ მართლა კარგი საქმე გელოდებათ. და კარგი წარმატებული აი წინსვლა. ჯანმრთელობა. შემდეგი თემა ჯანმრთელობა. დღის სამი არკანი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ვიღაცას ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვიღაცა პასუხებს ელოდება, ანალიზის პასუხებს, კვლევების პასუხებს. ვიღაცა მკურნალობას გადის და შედეგებს ელოდება, კარგ შედეგებს, ღმერთმა ყველა ჯანმრთელად გამყოფოთ. აბა ვნახოთ დღის არკანი, დღის სამი არკანი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ვნახოთ, ხო? აბა ვნახოთ. დღის სამი არკანი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ერთი. ორი. და სამი. ნახოთ რა ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. კი ბატონო, არის საუბარი რაღაც ჯანმრთელობის პრობლემაზე, ნამდვილად არის, მაგრამ ძალიან წარმატებულად აინახეთ. არის საუბარი ჯანმრთელობის პრობლემაზე, კი ბატონო. მაგრამ წარიმართება, არ ვიცი, ეს მკურნალობა თუ ნუ რაც არის, რასაც აკეთებთ. აი ნახეთ. აქ არის კვერთხების ტუზი. გამართლება ჩანს. წარმატებულად წარმართვა კურნალობის ჩანს. თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი და აი ეს მოლოდინი იქნება გამართლებული. თქვენი მოლოდინი ელოდებოდით რაღაცას ძალიან მოკლე პერიოდში, მაგრამ ცოტა გაჯანურდება აი ეს კურნალობის პერიოდი, მაგრამ გამოჯანმრთელება და საფუძვლიანი გამოჯანმრთელება იქნება სახეზე და აი თქვენ დაიჭერთ თქვენი ჯანმრთელობას, ასე ვთქვათ, გარანტირებულად გექნებათ, იმიტომ რომ ეს არის თქვენში, გესმით, თქვენში აი ეს უკვე თითქოს მოპოვებული გაქვთ აი ეს ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა. უბრალოდ რაღაცა ბადეებში გადაიწევს. ცოტა მეტი პერიოდი ჩანს. და რაც თავარია, აი ეს ხო ყველაფერს, ყველაფერზეა პასუხი ამ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ტუზის კვერთხებია ხო? ტუზის კვერთხი, ეს იცით რას ნიშნავს? ეს არის ენერგია, მიზნის მიღწევა, ჩანაფიქრის მიღწევა, ასრულება. აი მაგრა წელში გამართვა. ტუზის კვერთხია ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. სანერვიულო არაფერი არ აქვს. და ბოლოს დღის ჩანაფიქრი, ნახოთ აბა რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, ნახოთ. დღის სამი არკანი, დღის ჩანაფიქრზე, ნახოთ, შევხედოთ როგორ ჩანს. დღის სამი არკანი, დღის ჩანაფიქრზე. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. პერსონალურად ტაროს გაშლის დროსაც ასე ვიქცევი. დღის სამი არკანი, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. რასაც თქვენ გეგმავთ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ეხლა აქ ესეთი რაღაცა ჩანს, თქვენი ჩანაფიქრი. ცოტა არ იყოს უიმედოდ უყურებთ აი ამ ჩანაფიქრს, რომ ვაი თუ ისე არ მოხდეს, როგორც მე მინდა. არ მოგატყუებთ და არის ასეთი პერსპექტივა, რომ შეიძლება ისე არ მოხდეს, როგორც თქვენ გინდათ. აბა ნახოთ, შევხედოთ.
იცით რა, ერთი რჩევა მაქვს. თქვენი ჩანაფიქრი სხვა დღეს რომ გადაიტანოთ, მე მგონი ჯობია. Და დღევანდელ დღეს რომ არ იყოს. Სხვა დღეს შეიძლება უფრო კარგად წარიმართოს ეს თქვენი ჩანაფიქრი და მაგიტო ვამბობ. Აბა ნახოთ. თქვენი დღევანდელი ჩანაფიქრი. Сам арганс вуматებ კიდე დამატებით арганებს და ვეკითხები. კი ბატონო, აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული, თქვენს ხელთ არის აი ეს სიტუაცია. თქვენ შეგიძლიათ მართოთ ეს სიტუაცია თქვენს ჭკუასე. მაგრამ დღეს რამ რაღაცნაირად თითქოს მხარს არ გიჭერთ სიტუ აი ეს სამყარო თუ რაღაც აი ამ ჩანაფიქთან დაკავშირებით. მარტო თქვენი სიძლიერე კი როგორ არა? კი, ბატონო, ჩვენ თქვენ ჩანხართ როგორც ჯადოქარი, ეს არის პირველი არკანი ტაროში, რომელსაც შეუძლია სიტუაცია თავის ჭკუაზე წამოიყვანოს. როგორ არა, არის ამისი პერსპექტივა, მაგრამ ამის საწინააღმდეგოც რომ არის, რა გავაკეთოთ? კარგით, მეორე არკანსაც მივუდებ გვერდით, აი ამ პირველ არკანს, სადაც თქვენ ჩანხართ, აი ესეთნაირად, როგორც ძლიერი პიროვნება ამ სიტუაციაში, რომელიც მართავს ამ სიტუაციას, ხო? წამყვანი ხართ თქვენ ამ სიტუაციის. ნახოთ მეორე არკანი მიუდოთ. აი ცით რა არის? აი ამ 1 2 3 4 5 არკანიდან აი დარწმუნებით რომ ვთქვა რომ აი ეს არკანი გაჭრის არის მარტო ეს. მარტო ეს. გესმით? ეს არის არკანი რომელიც საკუთარ თავში ადამიანი დარწმუნებული, საკუთარ ძალებში ადამიანი დარწმუნებული, აგრეთვე ფლობს რაღაცა ბერკეტებს, რაღაცა საშუალებებს აქვს რაღაცა შნო, მარიფათი თუ რაღაცა, იცის მოკლედ ეს სიტუაცია როგორ მართოს. Ну, რა ვიცი, შეგიძლიათ სადოთ, სადეთ მოდით. ცდა ბედის მონახევრია. დღევანდელ დღეს თქვენი ჩანაფიქრი. მოდით ჩათვალეთ, რომ ცდა ბედის მონახევრია და სადეთ. თქვენ მაინც აი ესე ჩანხართ. პირადად თქვენ ჩანხართ ძლიერი. პირადად თქვენ. მაგრამ რაც შეეხება ხელშემწყობი, წყალქვეშა დინებები, ცოტა ეს არ მომწონს. მაგრამ შეიძლება აი ამ არკანმა დაძლიოს აი ეს რაღაცა წალქვეშა დინებები. შეიძლება. შეიძლება დაძლიოს. კი, შეიძლება დაძლიოს. მოკლედ მაინც სადეთ. თუ არა და სხვა დღეს სადეთ მაშინ. აი ესე. სხვა დღეს სადეთ. ეს ყველაზე კაი ვარიანტია მაშინ. და თუ არ არის საშუალება რომ სხვა დღეს გადაიტანოთ ეს რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი, მაშინ დღევანდელ დღეს სადეთ, იმიტომ რომ თქვენ მაინც ყველა ვარიანტში გამოიყურებით აი ასე. თითქოს გამარჯვებული, საკუთარ თავში დარწმუნებული და თქვენკენ არის უპირატესობა. მიმიხვდით ხო, რასაც ვამ, თქვენკენ არის უპირატესობა, მაგრამ წყალქვეშა დინებებიც არის რაღაცა საწინააღმდეგო დინებები. აი ამ საწინააღმდეგო დინებების წინაშე მოგიწევთ დადგომა თქვენ დღევანდელ დღეს. თუმცა გაძლიერებული ჩანხართ. სადეთ, კი ბატონო, სადეთ. სადეთ მაინც სადეთ. კარგით, აი ესეთი ინფორმაცია იყო დღევანდელ დღეს თქვენთვის. სამ-სამი არკანი გავშალეთ ყველა თემაზე: პირადი, ფინანსები, ჯანმრთელობა, ჩანაფიქრი და ასე შემდეგ. თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ ამ ინფორმაციით, ანუ შეიარაღებულები ხართ, ჩემოკარგებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები არხის. და არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული, რამდენადაც სრულუფლებიან გამომწერს უფრო მეტი უფლება აქვს, თუნდაც პირდაპირ ჩართვაში, რომ პირდაპირ ჩეთში მიიღოს მონაწილეობა და დასვას შეკითხვა, ან და აი ესეთი დადებული ვიდეოები, რომ არ გამოგრჩეთ. ამიტომ გამოიწერეთ ტაროს არხი, რისვისაც წინასწარ დიდ მადლობას გეუბნებით, დიდი მადლობა. აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ მოიწონეთ ეს მადლიერებაც. აუცილებელია ტაროს მიმართ, თქვენთვისაც აუცილებელია,
როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, რომ მადლიერება გამოხატოთ. ეს არის აუცილებელი ფაქტორი. და საერთოდ მადლიერებას მივეჩვიოთ ხალხო. მადლიერების გამოხატულებას, გამოხატვას. იმიტომ რომ სამყაროდან რაც კი ხდება ჩვენ ცხოვრებაში კარგი, ხო? აი არაფერი არ მოხდებოდა სამყაროს გარეშე, ღმერთის გარეშე არაფერი არ მოხდებოდა და თუ რამე კარგი ხდება, ხო? ამისთვის მადლობა ვთქვათ. მადლობა. აი ნახეთ, საწავიდა, აქ მქონდა ხუთ თეთრიანი, აი აქ ერთი არის. ხუთ თეთრიანიც რომ იპოვოთ. ხუთ თეთრიანი რომ იპოვოთ დავარდნილი ქუჩაში, აიღეთ. აიღეთ და შეინახეთ საფულეში და მადლობა უთხარეთ ღმერთს. თქვენ არ იცით ამას რა დიდი ფინანსური ნაკადი შეიძლება მოყვეს. გესმით? შეიძლება დიდი ფინანსური ნაკადი მოყვეს ამას. მადლიერება უთხარით. მადლიერება უთხარით ღმერთს. ღმერთო, მადლობთ აი ამ ხუთ თეთრიანისთვის და შეინახეთ საფულეში. რაც შეეხება პერსონალურად გაშლის სურველებს, პერსონალურად აროს გაშლის სურველებს, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599-577-343. ვიმეორებ. 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, თქვენ და ტარო იქნებით პირისპირ. მე მხოლოდ ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. აი ეს ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, სიხარული, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღე ქონოდეთ ჩემო კარგებო. ბედნიერი დღე და დაე ამ ბედნიერ დღეს მოეტანოს თქვენთვის კიდევ სხვა ბედნიერი დღეები. მომავალ შეხვედრამდე.